Ram arcevne bisabara udoga galbe bisak meze gamodzie badaiz ko salome zurabishuli gamuk itxozia da barebuli. Sagamodzie bautre ba ganzcha de basaurt celeb stramoshit nat ko amiram gamodzie ba centraluri sarcevno komisis mimartui sapudzolze daiz ko. Prokuratoris informatsii ceskos ganzcha de bisada sajarusir ceshi masmedis meshobit gaurcele bulit snobistan ahmad zurabishuli unda plob desimt kitse bulebeps oretas odzdaot hitzli sa parlamento arcevne bis shesaz loga galbe bastanda kaushirabit ris gamodz kanonit dadgenilit cesit khal camu kitxoaze elodebian. Საქართველოს პროკურატურამ ცენტრალური საარჩევნო კომისიის 2024 წლის 30 ოქტომბრის მომართვის საფუძველზე გამოძიება დაიწყო საპარლამენტო არჩევნების სავარაუდო გაყალბების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით. ცესკოს განცხადებისა და საჯარო სივრცეში მასმედიის მეშვეობით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი უნდა ფლობდეს მტკიცებულებებს 2024 წლის საპარლამენტო Parlamentul არჩევნების შესაძლო გაყალბებასთან დაკავშირებით, რის გამოც კანონით დადგენილი წესით საქართველოს პრეზიდენტი მიმდინარე წლის 31 ოქტომბერს გამოკითხვის მიზნით დაბარებულია საგამოძიებო უწყებაში. Საქართველოს პროკურატურა ჩაატარებს ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებას, როგორც ცესკოს მომართვაში მითითებული ამავდროულად საქართველოს პრეზიდენტის ცალკეული პოლიტიკური პარტიებისა და სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების მიერ გაჟღერებული ფაქტების შესწავლის მიზნით. Მათ შორის გამოძიებ Parglepsi გამოიკითხება ყველა ის პირი, რომელიც შესაძლებელია ფლობდეს ინფორმაცია სავარაუდო დანაშაულებრივ ფაქტთან დაკავშირებით. Აქვე საზოგადოებას ვაცნობებთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდსა და არჩევნების დღეს გამოვლენილი ცალკეული სამართალდარღვევების შესწავლის მიზნით სამართალდამცავი უწყებები აქტიურად აწარმოებენ გამოძიებას არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე. გამოძიების შედეგების შესახებ პროკურატურა პერიოდულად მოახდენს საზოგადოების ინფორმირებას. Kronikis eter sahla Sopo Beridze uertsdeba da shepasebebs gagvatsnobs Sopo Gisment. Opoziția და მათი მეგობარი NGO-ები ხელისუფლებას არჩევნების მიტაცებაში ადანაშაულებენ, თუმცა როგორც კი ცნობილი ხდება, რომ პროკურატურა საქმის გამოძიებას იწყებს, ისინი ავტომატურად საგამოძიებო უწყების დისკრედიტაციაზე გადადიან. Თუ დავეყნობით ოპოზიციის მიერ გაკეთებულ განცხადებებს, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ისინი საქართველოს პროკურატურასთან თანამშრომლობას არაპირებენ, რადგან საერთაშორისო გამოძიების საჭიროებაზე საუბრობენ. Ჩვენ ძლიერი საქართველოს მოითხოვთ საერთაშორისო რეპუტაციის მქონე შესაბამისი სტრუქტურის მიერ ამ გაყალბებული არჩევნების გამოძიებას. შიდა გამოძიების ხელისუფლების მხრიდან რაიმე ნაბიჯის გადადგმის იმის დასამტკიცებლად, რომ არ ყოფილა გაყალბება ამ არჩევნებზე, ჩვენ არ აგვაქვს ამის იმედი. Ჩვენ ისე ვართ ჩვენს პოზიციაზე, რომ შეიკრიბოს საერთაშორისო აუდიტი ჩაუტარდეს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს. ფეხები არავის მოჭამოთ. Kucha არის ერთადერთი ადგილი, სადაც სახელმწიფოს ბედი წყდება იმ ვითარებაში, როცა ყველა სხვა დემოკრატიული ინსტიტუტი მიტაცებულია. Kucha არის სახალხო დემოკრატიის ყველაზე ძველი ფორმა და ის საჭიროდ რჩება ყველაზე ჩამოყალიბებულ ფუნდამენტურ დემოკრატიებშიც. Martuli partia არაპირებს ოპონენტებს მძიმე ბრალდებები აპატიოს. Ქართული ოცნება მზადარის ნებისმიერ ფორმატში საკითხს ბოლო ეტაპამდე გახვეს. Martuli partia ამბობს, რომ ოპოზიციას გაყალბების ერთი მტკიცებულებაც არ აქვს, ამიტომაც არჩევნების გამოძიების თაობაზე პროკურატურის მზაობამ ისინი მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა. Ფალებში ნაცრის შეყრის მცდელობა არის პირდაპირ გვეუბნებიან იმას, რომ უამრავი ფაქტი არსებობს გაყალბებასთან დაკავშირებით, თუმცა დღემდე რაც მოვისმინეთ, მხოლოდ და მხოლოდ ორი რამ თქვეს, ორი ფაქტი წარმოადგინეს, ერთი არის დამკვირვებლების გადაკოცნა და მეორე მილიონერი ბეჭდებიანი ქალბატონი. თუ კი ვინმეს რაიმე კონკრეტული ფაქტი მტკიცებულება აქვს და სალომე ზურაბიშვილი გამოდიოდა და საუბრობდა ამასთან დაკავშირებით, შესაბამისად მხოლოდ სიტყვების ბრახაბრუხი რო არ იყოს, კეთილი ინებოს, მიბრძანდეს და წარადგინოს კონკრეტული ფაქტები ამ ყველაფერთან დაკავშირებით. Რომ მივიდნენ, უნდა მისცენ ჩვენება, რომ მე ვიცი გაყალბების შესახებ ესა და ეს. Ასეც ვერ იტყვიან. Არა, უბრალოდ პოლიტიკურ განცხადებებს ვაკეთებთ და ხალხს ვატყუებთ, თუ ამას ხარ იტყვიან. Და არიან შავდღეში ხო? სიების გავხსნათ. ჩავიდეთ ბოლო ყველაზე პატარ უბნამდე. Რაც გნებავთ. Აგერ გამოძიება გნებავთ, შემობრძანდით, კომისია გავაკეთოთ და ერთად ჩავიდეთ ყველა უბნამდე. დავიდოთ წინ მასალები და ჩავყვეთ ბოლო ამომრჩევლამდე. Და მერე ვინ აღმოჩნდება მტყუანი და მართალი აგონ პასუხი თავის ყველა სიტყვაზე. Ვაი იმის ბრალი, ვინც მტყუანი აღმოჩნდება აქ.
sau tot dașa mărdeba, rugurs politicuri, artia, an politicos. Îmi doro, cumen, ha uite, traga va câte, dar am dinat martele bivar, dar are vii cadreț. Ai la prețul zădat, ai câte linii bătut, mi-ți zândit procuratorul, cavelani, îndi truie bătrom. Samasia tăsichma care, samasichma n-a xită, baga galbe bol. Cumen, ha ucan, tăcheva, samsaki tânda căsuri dar opiri. Ha vașa dizimaz gautare, ca gamurit scoli am băuia. Răgata s-a aprilie, s-a romeliubani, anu inari, răgata s-a truie, s-a xas. Ar gautare, șansier. Isfedi arabir zambos. Tengot masari greș, concretus vor apăsi zahide. Ai tu când armoi din greș, ascuți de lobby zdone, sahem ce posi. Tkven mem abralept, ragaz danașaus. Tkven chiar mi marta, procuratura. Memiu divar, procuratura, șerti gamoi zi, doamne ce avui din tu arat. Da, ahla, tkven zi, ascuți de bluba. Ra danașaus, abralep, sahem ce posi, sescos, partia, stuase, șimdec, kvek anașigo, urmut da, tia ta se adamiani, subiectura, da, interesul bolii, ragaz armoi cinat. Urmut da, tia ta zi minimum. Cățile vite meti, magram minimum. Da, od da hutia ta zia când mati comisii seuri. Da, erti realurim care se pule baram avar. Da, erti. Vihile te uto diri sangarishi sa da cașeve haz gasmuli aris. Cescos magali profesionalizmi. Scharis crede arat cam unde cescos poate peși darts mona buli aris. Nici ni darts mona buli biari anta visi matleși. Da, și cum arat cam unde aici uiar voi pare bada. Halchi rom gacita es agiota și hello nurat roșem uita. Ne sam radicalur mazale mai kidan gaum din aero fere gue bian. Ni ați ageba cescos gadat gazali an logicuri nabicim holot bisa salme belet. Გამოძიების დაწყების თაობაზე პროკურატურისგან ინფორმაცია დაახლოებით 2 საათის წინ გავრცელდა, თუმცა ამ დრომდე უცნობია აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი გამოძიებასთან თანამშრომლობას. ოპოზიციის პარალელურად ბუნებრივია ჩვენთვის საინტერესოა, რა გეგმა აქვს ამ მიმართულებით ადგილობრივ საადამკვირებლო ორგანიზაციებს, თუმცა მაგალითად სამართლიან არჩევნებში გვითხრეს, რომ საკუთარ პოზიციას მას შემდეგ დააფიქსირებენ, რაც მათ პროკურატურა ოფიციალურად მიმართავს. ცესკოს მიმართვის ასევე ჯო ბაიდენისა და ჯოზეფ ბორელის განცხადებების შემდეგ კი პროკურატურამ საპარლამენტო არჩევნების სავარაუდო გაყალბების შესახებ გამოძიება დაიწყო. მთავარ საგამოძიებო უწყებაში ხვალ უკვე დაბარებული არის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ოპოზიციის ავანგარდში დგას და მათთან ერთად ცდილობს ამტკიცოს, რომ ხელისუფლებამ არჩევნები გააყალბა. ამ დრომდე უცნობია აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი გამოძიებასთან თანამშრომლობას, ოპოზიციის დღევანდელ განცხადებებს თუ დავეყრდნობით. სავარაუდოდ ისინი არ გეგმავენ, რომ გამოძიებასთან ითანამშრომლონ და ის მტკიცებულებები მაინც წარუდგინონ, რაზეც ტელეეთერებით საუბრობენ, რადგან ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამ საქმეს საერთაშორისო გამოძიება სჭირდება. Მადლობა სოფო ბერიძე, საუბრობ